ქალაქში კულტურული ცხოვრება აქტიურად ვითარდება. ფუნქციონირებს სამუსიკო სკოლა, მომავლის სახლი და ბიბლიოთეკა, რომლებიც ქალაქს განსაკუთრებულ სულიერ სიმკვიდროვეს ძენენ. ქალაქს ამშვენებს ორი კეთილმოწყობილი ქრისტიანული ეკლესია, სადაც შეგიძლია გრძნობდე საუკუნეების სიმშვიდესა და ტრადიციას. ჩვენი კუთხის უკეთ გასაზნობად კი შეუძლიათ ეწვიონ მხარეთმცოდნეობის მუზეუმს, სადაც თითოეული ექსპონატი თავის ისტორიას უყვება. ქალაქის გულში მდებარეობს ყველასთვის საყვარელი მომავლის სახლი, რომლის კარებიც ფართოდ გაღებულია როგორც უფროსებისთვის, ისე პატარებისთვის. აქ ახალგაზრდებს ეძლევათ უნიკალური შესაძლებლობა შეისწავლონ ხუთი ენა და ჩაერთონ მრავალფეროვან არაფორმალურ აქტივობებში: ქარქვაში, მძივებით ქსოვაში, ხელნაკეთ ნივთების შექმნაში და თოჯინების დამზადებაში. განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ ჩვენი ტრადიციული თოჯინა საქართველოს ეროვნული ფესტივალის გამარჯვებული გახდა, რაც ქალაქის კულტურული ღირსების ახალ იმიჯს ქმნის. ეს არის ჩემი ქალაქი, ახალქალაქი. იგი პატარაა, მაგრამ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი და ულამაზესი ქალაქია. ახალქალაქი ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უძველესი და ისტორიული ქალაქია. მისი ციხე-ნაქალაქარი 11 საუკუნით თარიღდება და მოიცავს ციტადელს, კოშკებს, ეკლესიის ნაშთებსა და სხვა უძველეს ნაგებობებს, რომელთა კედლებში ჩადებულია საუკუნეების სული. ნაქალაქარის გვერდით ფარავანის მდინარე მშვიდადად მიედინება, თუმცა მისი ნაკადული მუდამ ცოცხალი ენერგიითა და სიცოცხლით სავსეა. მისი ნიავი ქალაქის ქუჩებში ირხება, ქმნის თბილ მუსიკალურ ფონს და გრძნობას აჩენს, რომ ყოველ ნაბიჯს ახალი ამბავი აქვს მოსაყოლი. აღმოსავლეთიდან აბულის მთა გაჩერებულია. თითქოს ქალაქს თვალყურს ადევნებს, იცავს მას და ანიჭებს სიმშვიდეს, შინაგან სიმტკიცესა და მოუშუშებელ სიძლიერეს. ახალქალაქი პატარაა, მაგრამ ყოველი კუთხე, ყოველი ქუჩა და ნაგებობა თავისი ისტორიითა და სურნელით ანათებს. აქ წარსული და აწმყო ერთმანეთს ებმის. ნაქალაქარის კედლები საუბრობს საუკუნეების მოთმინებაზე, მომავლის სახლი კი ახალი ოცნებებისა და აღმოჩენების სიხარულით ავსებს ქალაქს. ეს ქალაქი ჩემთვის არა მხოლოდ სამშობლოა, არამედ შინაგანი სამყაროს სახლი,. ადგილი, რომელიც მუდამ შთააგონებს, აძლევს ძალას ახალი მიზნების მისაღწევად და მახსენებს, რომ წარსულის სიძლიერე ყოველთვის ქმნის გზას მომავლისკენ.